ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კამალა ჰარისმა უკვე მიიღო საკმარისი რაოდენობის დელეგატების ფორმალური მხარდაჭერა, რაც დემოკრატიული პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატად ნომინაციისთვის არის საჭირო. ამის შესახებ ინფორმაცია სააგენტო Associated Press და ტელეკომპანია CNN მათი კვლევების საფუძველზე ავრცელებენ. Associated Press-ის ინფორმაციით, ორშაბათ საღამოს ჰარის უკვე ჰქონდა მინიმუმ 2579 დელეგატის მხარდაჭერა, რაც 1976 დელეგატით მეტია იმ რაოდენობაზე, რომელიც მას ხმის მიცემის პირველი რაუნდის მოსაგებად ჭირდება. ტელეკომპანია CNN-ის ინფორმაციით, მხარდამჭერი დელეგატების რაოდენობა კვლავ იზრდება. ციფრები საბოლოო არ არის და მოწონება არ ნიშნავს ოფიციალურ ნომინაციას. დელეგატებმა მაინც უნდა მისცენ ხმა პარტიის ყრილობაზე, რომელიც 19 აგვისტოს ჩიკაგოში გაიხსნება. თავად ჰარისმა თქვა, რომ ამაყობს ფართო მხარდაჭერით და მოუთმენლადელის მის ოფიციალურ ნომინაციას. მას შემდეგ, რაც ჯო ბაიდენმა საპრეზიდენტო არჩევნების მარათონიდან გასვლის შესახებ გამოაცხადა, ჰარისის კამპანიისთვის შემოწირულობების ზრდა დაიწყო. პირველ 24 საათში ვიცე-პრეზიდენტმა დემოკრატიული პარტიის დონორებისგან რეკორდული თანხა 91 მილიონი დოლარი შეაგროვა. გუშინმა პირველი საჯარო გამოსვლისას კამალა ჰარისმა პრეზიდენტ ბაიდენის მიღწევებზე ისაუბრა. Our president Joe Biden. ბოლო სამი წლის განმავლობაში ჯო ბაიდენის მიღწევები თანამედროვე ისტორიაში შეუდარებელია. ერთვადაში მან იმ პრეზიდენტების მემკვიდრეობას გადააჭარბა, რომლებმაც ორი ვადის განმავლობაში იმსახურეს. პირველად ჯო ბაიდენი მისი შვილის ბოს მეშვეობით გავიცანი. მაშინ ჩვენს შტატებში გენერალურ პროკურორებად ვმუშაობდით და ბო მამის შესახებ ისტორიებს ხშირად მიყვებოდა. ის მიყვებოდა იმის შესახებ, თუ როგორი მამა და როგორი ადამიანია ჯო ბაიდენი. თვისებები, რომლებსაც ბო პატივს სცემდა, ის თვისებებია, რომლებსაც მე ჩვენს პრეზიდენტში ყოველდღე ვხედავ. მისი პატიოსნება, მისი რწმენისა და ოჯახის ერთგულება, მისი დიდი გული და ჩვენი ქვეყნის სიყვარული. მე პირადად ვარ მოწმე იმისა, თუ როგორი ბრძვის ყოველდღე პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ამერიკელი ხალხისთვის და ჩვენი ქვეყნის წინაშე მისი სამსახურისთვის. ჩვენ ღრმად მადლობელი ვართ. გუშინმა კამალა ჰარისი დელავერის შტატის ქალაქ ვილმინგტონში გაემგზავრა, სადაც ბაიდენ ჰარისის საარჩევნო კამპანიის შტაბინა მდებარეობს. კამპანიის შტაბის თანამშრომლებთან საუბრისას ჰარისმა თქვა, რომ გასული რამდენიმე კვირა იყო ატრაქციონი, მაგრამ თქვა, რომ დარწმუნებულია, შეძლებს ერის და პარტიის გაერთიანებას და არჩევნების მოგებას. არჩევნების დღემდე დარჩა 6 დღე და ამ ხნის განმავლობაში ჩვენ გვაქვს მძიმე სამუშაო, განაცხადა მან. როგორც ბევრმა თქვენგან მაიცის, ვიცე-პრეზიდენტად არჩევამდე, ამერიკის შეერთებული შტატების სენატორად არჩევამდე, კალიფორნიის არჩეული გენერალური პროკურორი ვიყავი. მანამდე სასამართლოში პროკურორი ვიყავი. ამ თანამდებობებზე ყოფნისას საქმე ყველა სახის კრიმინალთან მქონია. მტაცებლებთან, რომლებიც ქალებზე ძალადობდნენ, თაღლითებთან, რომლებიც მომხმარებლებს ართმევდნენ და პირადი სარგებლის მიღების მიზნით წესებს არღვევდნენ. ასე რომ მომისმინეთ, როცა ვამბობ, რომ მე დონალდ ტრამპის ტიპაშს ვიცნობ.